ადამიანი სუფლებათა ცენტრი სოციალურად დაუცველი მოსახლეობისათვის ღია კარის დღეს მართავს. იურისტები დაინტერესებულ პირებს სისხლის სამართლის საქმეებზე კონსულტაციებს დილიდან უწევენ. კონსულტაციები უტარდებათ სოციალურ დაუცველ ფენებს, რომლებიც დაინტერესებული არიან სისხლის სამართლის საკითხებთან დაკავშირებით მიიღონ კონსულტაციები. ანუ არ არის შეზღუდული, რა თქმა უნდა, ძირითადი აქცენტი გაკეთებულია სოციალურ დაუცველ ფენებზე, თუმცა არ ვარ შეზღუდული, რომ კონსულტაციები გავცეთ და დახმარება გაუწიოთ სხვა მოქალაქეებსაც, რომლებიც საჭიროებენ ჩვენს დახმარებას.